არის ველო შეკიბრი სირბილი და ასე შემდეგ. მეგობრებმა გადაწყვიტეს მონაწილეობის მიღება. მოგიყვებით ამის შესახებ. ნახოთ და გამოვიდეთ. ფულიშია შეკიბრი ნევას ამოწურ სამყაროებზე. უკლი და სპარტაკი არის უკან ჩაკვეთებული თავის ველოსიპედთან. Снукле. მოგოდინები ურთიერთობა თავარი მოლაწდეობა გამარჯვების იმედით მაგრამ რა თქმა უნდა ნახოთ რა ხვალე გამოჩნდება ყველა ლაშაკ მას ფილობს წვადებთ ვიცებენ ხუში მეგობართა ლაშასთან დავჭით ეს ნახოთ შეჯიბრებაზე რა იქნება შეჯიბრი სიმ დათხა საწავა აგზაგა
მინი სპარტაკი. დები ხუთა ხდება. ეს ლაშა. დაგვიხდია ლაშა ხელი. ეს ნუკრი თავის ყავასი თუხებს. ემზადება. კოფეინი უნდა მიიღოს. ტოპინგი. ალკოჰოლის მიღება კი მიჩნდება, მაგრამ გამოდის. ეს არის სულოსი. მონაწილეების სულოსი დაწერები. სამი. ერთი მალე დაიწყება. ცოტა მიდი. აი კარო. ჩვენ პირველი შეჯიბრი ას. Maybe there's a code in triathlon that will tell you how to do it. I'll engineer this shit over there. Так, ра номерия сейчас. А ситуя сейчас в операции. Спартаки сумару лей матч. Пара шанс ситуация. Ракац, ракац. Ну раз так. Вообще, როგორ ახ? Ара мишас. Э, ра ситуя. Гаслис. ასე თუ რა ის საერთოდ არ ვარ ფორმაში მეძინა სულ 4 საათი. ავი ცოტა გამოფხიზლდი ველოსიპედით გავხურდი, სანამ ახ მოვიდოდი. ავი ვისავ რა რამეს. Thank you.
მიდი, მიდი, ველოსიპედ. ველოსიპედ. ასე? ხო. მიდი, მიდი. დავიდა. დავა, ნო, მიდი, არ გაჩენდე. მიდი, სპარდაკ. სპარდაკ, როუდია წინ იქა. მე 11 ხარ. მიდა გამდა ამ ტრეი. მე ვიფარე. მიდი, მიდი. Baby.
Thank you.
გამოხარდა მოხმილა. ახლა ვიდეო რა ახალებული ვა ისე როგორც ჩვენ მე მგონი ისინი ახალებული არიან. დაიუნაზეთ ლენდები. დაბირი სიგენზე ფიქერ არის. ჩემა გადააჭარ მარველობა ზე მოგეწონ. შეიძლება მიიღო.